Ameli ჩემი გადაცემის სტუმარია ნაღდი კახელი კაცი თავისი გემრიელი ისტორიებით. გიგი გილიგაშვილი იგივე ქიშვარდაი ბიჭი შეეგებეთ მეგობრებო. მოგესალმები გიგი. მოგესალმები გენაცვალე. მადლობა რომ მოიცალე და ჩამოხვედი ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. გაგვიხარ და ძალიან. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გაიხარე, ძალიან გამიხარდა, მოწვევა. მაპატია ხა კახელკაც ღვინო ვერ დაგახვდეთ. ეს ვერ მოგაშლეინე, ცუღელგან წყალს მოხვედრე და ხრიოგზენაბამს ავგევა. ხო და მაპატია, ამჯერად მაპატია და შემდეგ ამერთხელაც. როგორ ახარ გიგი? რავი, არა მიშავრა რა, მშვენივრათა ვარ, რა ვიცი. რა ხდება იქით? ჩვენსკენ კახეთში. მშვიდობა, მშვიდობა. მიდის, ეხლა იწყება ზაოტობები. მერე ღორი დაკვლები, მერე ინდაური სეზონი და როგორმე ბატკნობამდე მივალთ. ჩაკაფულამდე მივალთ როგორ. მოვიკითხავთ კახეთს, მოვიკითხავთ. გაიხარეთ გენაცვალე, გაიხარეთ. ხო და მაგიტომაც დაგპატიჟეთ ახლა. ხო იცი მისვლა მოსვლა ორ მხრივია. ხო და ჩვენ ხო დაგპატიჟეთ ახლა შენი ჯერია მე რო დაგპატიჟო და ჩვენ დაგვამთხვი იმ დროს რო რაღაცა იგი. ხო ხვალე წყალს დაგახვედრე. როგორ თქვენ დაგხვდით იგრე დაგხვდებით მეც. აი გენაცვალე. გიგი, ქიშვარდაის ბიჭი გეძახიან. არა, მართლა მაგის ვარ. რეალურია ბავშვო. ნამდვილად კაცო ქიშვარდა ერქვა. ხამაჩემს და. ოღონდ რატო ერქვა თვითონაც არიწოდა და მე როგორც გავარკვიეთ. ხო. ქიშვარდა რო დაიბადა ყველაზე ჭკვიანი ქალი მაშინ იმ პერიოდში. ხო. ხო. სიმცეში იყო ბებიაჩემის დეიდა. ბებიაჩენის დეიდა. რომელსაც ერთადერთი წიგნი ჰქონდა წაკითხული და კოლმეურნეობის თავმჯდომარე იყო ქიშვარდა რა. აჰა. ხოლა გიჟდებოდა იმ ქიშვარდაზე და აიტეხა რომ ამასაც ქიშვარდა დავარქვა თორა და არქვეც ქიშვარდა. და მაგიტო დაარქვა ქიშვარდა. აა, საინტერესო ისტორია. კი ბატონო. გიგი, ასევე გეძახიან გურჯანელ უფლისწულსაც. ხო? კი ბატონო. ხო და გურ. აი ხო წარმოგიდგენია მე რო უფლისწული ვარ. დანარჩენები რა არიან გურჯაში? მე რო უფლისწული ვეპოლე. ხო და ეს გურჯანელი უფლისწული რით განსხვავდება ჩვეულებრივისგან? ან ჩვეულებრივი უფლისწულისგან თეთრი ცხენის ნაცვლად თეთრ ვირზი ამხედრებული თუ რამე სხვა ამბავი? გურჯანელი უფლისწული საერთოდ უცხენოვიროთ არის. აჰა. უგონელ უპოვარია ზოგადად და მეტად მოიხმარს ყველა უფლისწულისგან განსხვავებით ალკოჰოლს. აჰა, ანუ ალკოჰოლს მოიხმარს ყველაზგან და ეს შეუძლია კიდევაც თავის. შეუძლია კიდევაც, კი ბატონო. სხვათაშორის მე შეგახსენებთ რომ დღეს ჩემთან გადაცემაში არიან გურჯაანის პრინცი, ბაღდათელი შიკრიკი, თელაველი მგოსანი და ზესტაფონის პრინცესა. და რაჭის კნეინა, კი ბატონო. სოფელი არაშენდადან ხარ. კი ბატონო. ხო, ეთყობა საბოლოოდ მაინც აშენდა ეს სოფელი, თორე ასეთ კარგ განწყობაზე არ იქნებოდი, ხო? კი, კი, ეხლა აშენდა თუ აშენდა? აშენდა. ხო, როგორც სუ არაშენებული იყო და ეხლა აშენდა, როგორც იქნა? სახელი ხوار გადაარქვეს მე. არა, არა, სახელი ისე უხდება, რომ ანუ დატოვეს, ხო? ხო, და თან არაშენდელები ისეთი ხალხი ვარ, დიდხანს არ იქნება აშენებული ალბათ. მალე მიანგრევენ ისე. არა, აქვს მაგათ პრობლემა. სოციოლოგი ხარ პროფესიით? იგი. პროფესიით კი. კი ბატონო. კახელი სოციოლოგი, აი მეზობლებს თუ ითვლის სიმთვრალეში. გითხრათ. აბა გითხარი. მეზობლები ბევრჯერ ამყავს დაფილ და ეგ უკვე ის არის სტატისტიკა რა, ეგ სოციოლოგიისგან უკვე სხვა პროფესიაა, სტატისტიკაა, კი. სტატისტიკაა. ხო და ვის ვაკვირდები ხოლმე ვის როგორი სიმთვრალეა, ეგ არის ჩემი პროფილი. აა, ეგ არის შენი, ხო, რომ აკვირდე. ვისთან მივიდე სახში სტუმრად, ვისთან არ მივიდე და აი ვისი ღვინო ვარგა, ვისი არა ვარგა და აი სტატისტიკურად როგორა, როგორა უმეტესობასთან ღირს მისვლა თუ პირიქით ნაკლებთან შემამიხვიდე კაცი და დაალია. ჩემი კვლევებზე დაყრდნობით გეუბნები რომ თუ არა შენდაში მოხვდი, ხო, ოსიათან არ მიხვიდე. კვლევებზე დაყრდნობით გეუბნები. შენვე კვლევებზე დაყრდნობით გეუბნები. კი ბატონო. ეს გასათვალისწინებელი ამბავია, გასათვალისწინებელი. ისე არ იტყვის ეს კაცი. არა, რა სხვა რა. გეკნება რამე ჩამოტანილი. ხელცარიელი არ იქნები ჩამოსული. ზოგადად ეხლა ჩვენ მე ჩვენც და ეს ჩვენი კანტორის ბიჭები ვინც არიან ხო რაღაცა თემება თვალაგებთ რა რაღაც ისტორიებს ამ კუთხის ამ ჟანრის ამ იმის ამის ჯო ეხლა ვფიქრობდი რა რომ დამირეკეს თქვენებმა რომ რა ჟანრი წარმედგინა რა და ეს არის კახელების პატიოცნება პირდაპირობა და
სიალალე რა. დღეს მაგითაც არ მომდგება. ეს კახელების პატიოსება სიალალე და პირდაპირობა. პირდაპირობა. საინტერესო ჟანრია საქართველოს. პირდაპირობაზე გითხრა ახლა რა. ტრაქტორის ნამდვილი ისტორია. ხო. ერთ მუკუზანში ერთ საწყალი კაცი გარდაიცვალა და პატრონი არ ეყავდა და ეხლა მუკუზნელებმა თქვეს რომ მოდიო გამგებელ დაურეკოთო ტრაქტორი გვიშოვოცო რომ ამოგვითხაროსო რა. ხო. იქ სადღაც 1-2 საფლის სოფლის მოშორებით არის ეს ტრაქტორისტი. ხო. Ну, გამგებელმა პრობლემა არ არისო, ნომერი მისცა, დაურეკეთ ჩემი სახელითო და წამოვაო. ეხლა პირდაპირობა. ხო. ურეკამენ ამ ტრაქტორის და რა ხდებაო იმან და. ბიჭო, კაცი დაგვეღუპაო რა და გეხვეწებიო, გადმოდიო, ის ამოგვითხარეო საფლავი. ხო. მაიტა შენი ჭირიმე ერთი მკვდრი თვით მანდუნუ გადმომიყარა. რამდენი უნდა ყოლოდო. ეს დავალოდო ხო მოკლათ რა გავაკეთოთ არ ვიცი და. ხოდა ეხლა პატიოსნება ისე ტრაქტორისტის გაგძელება რა. მაიც ხო გადმაიყვანეს ხეცნა მუდამ. ერთი კაცისთვისაც. ხო ერთი კაცისთვისაც და უთხრეს აქო ამოთხარეო. ხო. ჩვენ წავალთო სხვა საქმეებს მოაგვარებთ ხო რაღაცა და. ჩვენ მეორე დილით მივიდნენ აი ამ ხელა რაღაცა გათხრილი უზარმაზარი რა. ხო. აი ბასეინი რო გამოვა კარგი საბანი. დაურეგეს ბიჭო ერ არისო. ეო ამან უთხრა რა. მაი ხლა იმას ხო არ გაქმეინებდი თორე სალიერკა დაიტოვაო. 20 ლიტრა ჩაუცხეს და სანა მეყოს უთხარს გარანატყარა. ექსი პატიოსნე. ო პატიოსნევა. 40-მდე მიწა საყრიდნენ იმ უბედეს 40-მდე ბარხა. სიალალე. ო სიალალე. ო სიალალემდეც მივალ ერთი პირდაპირობაზე გეტყვი. აბა კიდე. ერთი სამყავ რა. ძმაკაცი მყავ არჩილა დუჩიძე. ხო. ხო კაი მოკეი ფებიჭია ოღონ და კახელი. კახელი არა, თამადობაში ვითომ მეჯიბრება, მაგრამ აი კედლი კალენდარზე აქ ნასწავლი თამადობა ამოსახები. იმაზე ისწავლა რაღაცა ლექს სიტყვის ავტორი კი არის 17 ივნისი. უკან რაც ეწერა ეგ არის რა მაგისი. ხო და ამარჩილა ცოტაღა გვინო და მოუვიდა სტუმარი. ხო. სტუმარი მოუვიდა და ესე პირისპირას ხედან რა და ეხლა ერთი დოკი გამოიტანა მეუღლემ დაუდგა ეხლა დალიეს და მეორე რომ გამოუტანა და უკვე ეს დოკიც რო იცლება ის ცოლი უკვე სტუმრის უკან დადგა და ესე ანიშნებს რა თავის ქმარ და დაამთავრე რო ვინ ვაღარა ქალო ესე აქედან წამოდა იმას ანიშნე მე არ ვიცი ვინ ვაღარა სულ არ გიყარი მე კი ვიცი. მე კი ვიცი რა ვნებ ჩემ თანდათან და გიმას ანიშნე შეკარგოს. კარგია, აუ რა კარგია ისტორია. სტუმარიო ისტორიებითაა მოსული, ეს იქ ყველაზე მაგარი ამბავია. ო, ეგეთი ვაქ. აი სიალალეზე კიდე ეს ფეხურთელები რო ჩავიდნენ გურჯაანი გადავიდა ლაგოდეხში. აჰა. გურჯაანის ნაკრები რა, ნაკრები როგორ ხალხი შეიკრიბა ლაგოდეხში წავიდნენ ფეხურთი სათამაშო. ხო, ეგეთი ნაკრებებია ძირითადად. ოფიციალური კი არა, ესე რომ უცბად ვაშა და ქუძე კაცი რა. ქუძე კაცი გამოვიდა. ხო და წააგეს 7-0 და ლაგოდეხთან. ლაგოდეხთან და ეხლა სულ ყველა მეკარე მიდგა, გაიგეს შენ, არავის არ უნდა რომ თავი გამიმკვროს. თუ ამოდოლა გოლიო, რატო გაუშვიო და. ეს კიდე რა, პირველად იყო მე მგონი რა. თქვენ ამ ხელა კარებში მარტო კარო ჩამაყენეთ, მაგრამ რამდენი უნდა ჩაეტანო? სუპალამ თავი დაანება მარტო კაის გამხელა კარებში კაცი. აი რა კარგი. ესე იგი, კარგია, თუ რამე კიდე გაგახსენდა, მე დაგისვამ შეკითხებს და მე მითხარ თუ არა და მე მაქვს რაღაც შეკითხვები არა. კითხემ, კითხე და თუ გამახსენდა. ხო, თუ გაგახსენდა, გაგახსენდა. ესე იგი, კარგი თამადა ხარ, ეხა ვახსენეთ თამადობაც, ეხა შენი მეგობარი რომ გეჯიბრება, მაგრამ ჯერჯერობით მაინც რომ ლექსებს ისე ამბობს, რომ არის ავტორი ვინ არის? შენ კარგი თამადა ხარ. იმასთან შედარებით კი. ხო და. პირველად 15 წლისამ ითამადე ქორწილში. კი ბატონო. 15 წლისამ კაცო? კი. ანუ 15 წლის ბიჭი მიხვედი ქორწილში, დადექი თამადად და ითამადე 15 წლისამ. დაგიგვიანია, ჩემო გიგი, შენგენაც ხარ. კახელკას ახლა 15 წლის ასაკში უკვე ერთი ორი სუფრა უნდა კონდეს გამოცვლილი. არა, ქორწილიც შესაბამის იყო, ძირითადად თერბოკვერცხი და შემწვარი კარტოფილი იყო სხვაზე. იქ 15 წლის თამადაც მისაღები იყო. ხო, როგორი ქორწილი იყო ისე, რანაირად ჩაატარე, როგორი თამადე რა იყო? აბა ხალხმა როგორ აღიქვა რომ 15 წლის თამადა იყო, კაცო? შვენიურად, კაცო, შვენიურად, მაგრამ ეხლა ის თამადაზე ერთი გამახსენდა და ჩვენთან ხო ეს თამადობა კიდე ორ ნაწილ ორ შტოთი ყოფა რა. აბა არა, ორი შტო არ არის, 4-ია. 4.
ზედაშეების თამადა ცალკია. ზედაშეების თამადა. ხო, ზაოტების თამადა ცალკია. ზაოტების თამადა. Ну, ჯერ ზედაშეების ამოდის, მერე ზაოტებისა კლასით. აჰა. მერე ქელეხებისა და მერე ქორწილებისა, რა. ქორწილებს უში კლასი. აჰა. ხო და, ну, ახლა მე ზედაშეებიდან დავიწყე, მაგრამ ერთი ის გამახსენდა, რომ ერთი ისა ყავდა კაცო. Ჩვენთან კაცი იყო ერთი ქელეხების თამადა იყო რა და ეხლა ის პროტოკოლიც უ ქელეხის ადგენძელოები იყოდა და ეგა ქონდა დაზეპირებული და ხორწილია და ვერავინ ვერ იპოვეს ეს საიყვანე და ვირა ხალხი ხო და სადღა ერთ სადღენძელო თქვა მეორე თქვა მესამე თქვა და ეხლა ეს ხალხი აკაკანდა და წამოხდა და დაარტყა მუშტი მე იგრე ვატყობო რომ აქ ვიღაც ვიღაცები გასართობათ ახართ მოსულები ესე იგი ბოლოსკენ გავედით, მაგრამ კიდევ ერთხელ გავმეორდები, ანუ რადგან ჩვენ მოგიპატიჟეთ, ჩვენს სახა ჩამოვალთ აუცილებლად რა, მას უსვამ ხას რა, იმიტომ რომ გელოდებით, გელოდებით. როგორ წალი არ დამახვედრო გეხოცები. არა, არა, მკლათ ეგეთი ისიც არა ვარ, კაცო. ანუ შურის მაძიებელი ასე ვარ, შურის მაძიებელი. კი ბატონო. ღვინო იქნება, მწვადი იქნება. ღვინო იქნება, მწვადი იქნება, ხაშლამა იქნება, სამვიშიანი. სამვიშიანი რას ნიშნავს? ვიშ, ვიშ, ვიშ. რომელიდან შეკთონულ აღმოქმედეს, ეგ არის ვიშ, ვიშ, ვიშ. რა კაი. სამვიშიანი ხაშლამა. ხო. გონა ყველაფერი იქნება რა. კი ბატონო. ერთი პატარა ისტორიას დავამატებ ახლა გავა. ძანე კაცო. ჩემი ძმაკაცისა კლასელები შაიკრიბდნენ რა. ხო და ჯოთი წლის თავი აქვს რა და მიდის кейფი სულ ყველა ბედნიერია სულ ყველა და ერთი ზი საეგრე და წარმები შეკრული დაღონებული რა ხო და ამას ყველაზე კარგად ვინც იცნობ რა ის კლასელი მივიდა ბიჭო შეგაი ადამიანო 20 წლის საგვაქო რა ბანკეტი ვა კლასო ყველა გახარებული ვარ ყველა ბედნიერი ვარ რა იყო რა მოგივიდა რა თავピრი ჩამოგტირის ბიჭო რაღაცაო ვერა ვარ კარგად თუ კისერშიო რაღაცა მწკმენტამს რა რაცკმენტამს ჩაყო ხელი და კარდონი ამაცალა თავისი კინძის თავები არა კინძის თავები ერჩობოდა თელი საღაბა ესე გაჩეშებული ეგონა რომ წნევა ექონდა და ეგეთ ხალხი საკვა ეგეთი ხალხი საკვა ესე იგი კახელ კაც ღვინო და იუმორი ესე იგი და ისტორია არასდროს არ გამოელება მე მგონი რა შეიძლება დიდი მადლობა ჩემოგიგი სტუმრობისთვის, სახალისო ისტორიებისთვის. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გიგი გილიგაშვილი, იგივე ქიშვარდაი ბიჭი მეგობრებო.